მოგესალმებით, ძვირფასო რადიო მსმენელებო, ეთერშია რადიო სადგური საქართველოს ხმა FM 107.9, საავტორო გადაცემით ჩვენ სტუდიაში მუშაობ ჟურნალისტი მარიეტა საყვარელიძე. დღევანდელი გადაცემის თემა სოციალური გახლავთ, ეს არის აქცია კანცელარიასთან, საბანკო პრობლემები და რეალობა. გადაცემის სტუმრები გახლავთ ადვოკატი ბატონი გიორგი ნასყიდაშვილი, რადიო საქართველოს მმართველი ქალბატონი მარი ნიკოლოზაშვილი, სამოქალაქო მოძრაობის ჩვენ დამფუძნებელი ჟანა მაჩალაძე. მოგეხსენებათ, რომ მეორე დღეა კანცელარიის წინ მიმდინარეობს საბანკო პრობლემებთან დაკავშირებით საკმაოდ საინტერესო აქცია, რომ და გარკვეული მოთხოვნები აქვთ მათ. წუხელ მთელი ღამე იყვნენ იქ ადამიანები და რა სითხოვენ კონკრეტულად, რა მოთხოვნები აქვთ მათ? ეს არის გამოსახლებასთან დაკავშირებით, მორატორიუმ სითხოვენ, საკანონმდებლო ბაზის შეცვლა სითხოვენ, ადამიანების უფლებების დაცვასთან დაკავშირებით ძალიან დიდი პრობლემებია მოგეხსენებათ. და ზოგადად ეს საბანკო დიქტატურა მძიმე სოციალურ კოლაფს ქმნის ქვეყანაში და ბუნებრივია ამას მოაქვს შემდეგ ძალიან ბევრი არაკონსტიტუციური დარტყმა, ასე ვთქვათ, ადამიანების და მოსახლეობის მიმართ ძირითადად. ამიტომ ჩვენი გადაცემა მთლიანად ეძღვნება აი ამ პრობლემას, თუ რა უჭირთ კონკრეტულად იმ ადამიანებს. ევროპაში, კერძოდ პარიზში, ძალიან დიდი სოციალური გამოსვლებია. ახლა ჩვენ ვადევნებთ თვალყურს და ზოგადად სოციალურმა ტალღამ მოიცვა მთელი ევროპა კონკრეტული მოთხოვნებით. მე მაგალითად არ მახსოვს კონკრეტული სოციალური მოთხოვნით მოსახლეობის გამოსვლა თავრობის, ასე ვთქვათ, საპროტესტო აქცია თავრობის მიმართ. ყოველთვის ვითხოვთ ან ვიღაცის გადადგომას, ან პრეზიდენტობას, ან პარლამენტარობას, მოკლედ აქ ალბათ ამიტომ არის, რომ ჩვენ ყოველთვის გვაქვს სისტემური პრობლემები და არასოდეს არ გვინდა, რომ გამოსწორდეს ის კონკრეტული პრობლემა, რომელიც ჩვენს ირგვლივ არის. მე ახლა ხმის რეჟისორს ვთხო აქციის ერთ-ერთი მონაწილე ჩართოს და კონკრეტულად აი თქვენ მოისმენთ იმას, თუ რა მოთხოვნები აქვს აქციის მონაწილეებს. ჩვენ ვართ მოძრაობა ჩვენ, რომელიც არის სახალხო მოძრაობა, რადგან სხვადასხვა ძალები ქვეყანაში, პოლიტიკური პარტიები, სხვადასხვა არასამთავრობოები ფაქტიურად ხელს მიშლიან ხალხის კონსოლიდაციაში, ჩვენ დავიწყეთ მოძრაობა ჩვენ, რომელიც გააერთიანებს ყველა მოქალაქეს. იმიტომ რომ ჩვენი ძირითადი მიმართულება არის ამ წუთში ის, რომ ქვეყანა უნდა ვიხსნათ საბანკო კაბალისგან. ფაქტიურად დღეს მიდის ბანკების სახით ახალი მოდის კოლონიზაცია და ქვეყანა ფაქტიურად იყიდა და მთლიანად ჩაიგდო ხელში ბანკირებმა. მოსახლეობა არის გაღატაკებული, ემიგრანტების 90% ვალების გამო არის საქართველოდან გაქცეული, ვინც არის იმათაც უმეტესობა სახლიდან ასახლებენ. ფაქტიურად აი ასეთი 15-წლიანი მმართველობა, რაც საბანკო სამემახშეო სისტემამ ქვეყანაში დანერგა, სოფლიოს არც ერთ კაპიტალისტურ ქვეყანას მაშინაც კი არ გაუვლია 18 საუკუნეში, როცა ველური კაპიტალიზმი შემოდიოდა. ანუ ჩვენ ხედავთ ამას, რომ ბანკირები და ჩვენი ხელისუფლება იზამ მიმართულად ერთმანეთთან შეთანხმებით ახდენენ ერის გენოციდს. ამას სხვა სახელს ნამდვილად ვერ უწოდებთ. ამიტომ ვიცით, რომ დღეს საქართველოს მოსახლეობის 90% ბანკის ვალები აქვს და ვთვლით, რომ ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა ქვეყანაში, რომელიც შეძლებს ერის კონსოლიდაციას და ერთმანეთთან დაკავშირებას, და ჩვენ აუცილებლად უნდა გამდევნოთ და წავართვათ ძალაუფლება ბანკირებს აუცილებლად. ჩვენ მოვისმინეთ კონკრეტული მოთხოვნა აქციის მონაწილეებისაგან. არ ვიცი როგორ გაგრძელდება ეს აქცია, მაგრამ ფაქტია, რომ ამ ადამიანებს ნამდვილად ჭირდება სოლიდარობა და მხარდაჭერა. ბატონო გიორგი, თქვენ როგორც იურისტი, ადვოკატი, აი რა ფონია დღეს ქვეყანაში ადამიანის უფლებების დაცვის თვალსაზრისით? რატომა რომ ეს 15-წლიანი უზარმაზარი, ასე ვთქვათ, საბანკო დიქტატურა, რომელმაც მთლიანად ჩაყლაპა ჩვენი მოსახლეობის ქონება, შეიძლება ითქვას, და ძალიან ბევრი ადამიანი სწორედ ამ პრობლემის გამოა გადახვეწილი, აი როგორ შეიძლება აი ეს ამ ჩაკეტილი სივრციდან გამოვიდეს ეს ადამიანი? კითხვა ძალიან გლობალური
გლობალურია, მოგესალმებით პირველ რიგში მე ასევე რადიოსმენელებს, თუმცა კითხვა ძალიან ესეთი მასშტაბურია და ძალიან გავრცობილი ბუნებრივია. ამ ნებისმიერ კითხვას შეიძლება პასუხისგაცემა ამ ნაწილში შეიძლება ვისაუბროთ, უბრალოდ შეუძლებელია ესე მასშტაბური კითხვით პასუხით კითხვის პასუხი იყოს ესე კონკრეტულად ერთ დეტალზე დაყვანილი ამ შემთხვევაში. როგორც მოვისმინეთ ასე ვთქვათ ამ შემთხვევაში აქციის მონაწილისაგან მათი ძირითადი ასე ვთქვათ საპროტესტო ტალღა მიმართულია იმ მიმართულებით, რომ აქვთ პრობლემები გამოსახლებასთან დაკავშირებით. ამ მიმართულებით თუ ავიღებთ ცალკე ასე ვთქვათ არსებულ საკანონმდებლო ბაზას და სიტუაციას, აუცილებელია გადავხედოთ თუ რა კონკრეტული სამართლებრივი შედეგების შედეგად დგება ესა თუ ის მოვლენა, კონკრეტულად გამოსახლება მაგალითად ერთია, როდესაც საბანკო სექტორს გააჩნია უზარმაზარი ძალაუფლება, ვინაიდან ის გახლავთ ამ შემთხვევაში ძლიერი მხარე, ჩვენ ფიზიკური პირების სახით ყავს მომხმარებელი, ანუ ფიზიკური პირები, რომლებიც ამ შემთხვევაში გამოდიან როგორც სუსტი მხარე შედარებით. და შესაბამისად, როდესაც საბანკო ხელშეკრულებები, მათ შორის იპოთეკით ხდება აღნიშნული ქონებების დატვირთვა, გამოირჩევა საკმაოდ დიდი სირთულით, ვინაიდან რეალურად საბანკო სექტორს გააჩნია უზარმაზარი ძალაუფლება იმ მიმართულებით, რომ მას შეუძლია აღნიშნული კრედიტის დაუფარავობის შემთხვევაში მიმართოს სასამართლოს, მიმართოს კერძო აუქციონს, ან სულაც არის ხოლმე ჩანაწერები განხორციელებული, რომ პირდაპირ შეუძლია გადაიფორმოს ესა თუ ის ქონება თავის სახელზე. შეიძლება ეს ყველაზე ნაკლებად არის საბანკო სექტორის მხრიდან გამოყენებული, მაგრამ საკმაოდ აქტუალურია, როდესაც კერძო აუქციონის სახით ხდება ამ საცხოვრებელი ბინების ან სხვა ქონების რეალიზაცია და ბანკის საკუთრებაში გადადის ისევე ამ ფიზიკური პირების ქონება. მეორე საკითხია, როდესაც ბანკი მიმართავს სასამართლოს ამ შემთხვევაში და ხდება გადაწყვეტილების მიღება, ანუ დაკმაყოფილება მათი მოთხოვნების პირველ რიგში, როდესაც ხდება ასე ვთქვათ ჯერ ფიზიკური პირების ასე ვთქვათ არსებული ქონების აუქციონზე რეალიზაცია და შემდგომ გამომდინარე იქიდან, რომ აუქციონზეც ვერ ხორციელდება აღნიშნული ბინების რეალიზაცია, ისევ საბანკო სექტორი ანხორციელებს ამ ბინების საკუთარ სახელზე რეგისტრაციას და შემდგომ უკვე იწყებს ამ პირების მიმართ საახსრულებლო წარმოებას. პირველ რიგში ისევ ხაზი უნდა გაუსვათ, რომ ჯერ სასამართლო გადაწყვეტილების გზით ხდება აღნიშნული შედეგის მიღწევა და მხოლოდ შემდგომ გადადის ასე ვთქვათ საახსრულებლო ბიუროში და აქ უკვე პროცედურა ჩვეულებრივად ისევ მიმდინარეობს გამოსახლებასთან დაკავშირებით, ანუ უძრავი ქონების უკანონო ფლობელობის გამოთხოვასთან დაკავშირებით. მე მინდა აღნიშნო ის ფაქტი, ამასთან დაკავშირებით ის პრობლემა, თვითონ სასამართლო გადაწყვეტილების აღსრულებლობა ეს ცალკე რო აიღოთ ქვეყნისთვის არის უმტკივნესი მოვლენა, ვინაიდან ჩვენ თუ შეხედვით ავიღებთ სასამართლო გადაწყვეტილების აღსრულებლობის პრობლემა თავისთავად მიმულია ჩვენს თითოეულ ჩვენთაგანის კონსტიტუციურ უფლებასთან და თუ არ ხორციელდება მაგალითად რომელიმე პირის უფლების დაკმაყოფილება და არ ხდება სასამართლო გადაწყვეტილების აღსრულება, მაშინ რატო უნდა მოხდეს მაგალითად სხვა პირების მიმართ იგივე სასამართლო გადაწყვეტილების აღსრულება? ანუ ვღებულობთ ორ უკიდურესობას, როდესაც ერთ შემთხვევაში მაგალითად დამთავრებულია სასამართლო დავები, მაგრამ საახსრულებლო ბიურო გარკვეული პოლიტიკური შეხედულებების გამო მხოლოდ თავს იკავებს ასე ვთქვათ ამ თუნდაც ამ გამოსახლებებისაგან და მეორე იგივე სხვა დავალებებს იგივე სასამართლო გადაწყვეტილებების საფუძველზე წარმატებით ახორციელებს. ანუ ფაქტობრივად თუ შევაფასოთ ეს ვითარება, მივალთ იმ დასკვნამდე, რომ ქვეყნის სოციალ-ეკონომიკური სტარტაპები ციფოს არ შეუძლია. ძალიან ბევრი წინააღმდეგობა არის რა საკანონმდებლო ბაზაში თვითონ და აი სად არის აქ გამოსახული? მანდაც შეგვიძლია რამდენიმე საკითხზე გავაკეთოთ რა თქმა უნდა განმარტება. მაგალითისთვის თუ ავიღებთ ესე იგი თვითონ ამ უძრავი ქონების საკუთრე ესე თუ ავიღებთ, უნდა შევხედოთ რამდენიმე კუთხით. პირველ რიგში ესე იგი ხაზი უნდა გავუსვათ ემგვარებას, რომ როდესაც ხდება უძრავი ქონების იპოთეკით დატვირთვა, აქ არის ერთი უცნაური მოვლენა, რომელიც
გაძლევადია სახელმწიფოს კანონმდებლობის თვალსაზრისით, როდესაც იპოთეკის ხელშეკრულება ძდებს პიროვნება, ბანკი იტოვებს უფლებას, რომ გარდა ამ ქონებისა მან თუ ვერ მოახდინა ასე ვთქვათ დაკმაყოფილება თავისი სურვილების, მიიტანოს სიერიში სხვა ქონებასთან დაკავშირებით, რომელიც ამ ფიზიკურ პირს გააჩნია. რა არის მაშინ იპოთეკის დანიშნულება? ხო, ეს ხო ხელშეკრულებაზე აგებული ურთიერთვალდებულებებია, ორივე მხარეს უნდა გვყავდეს თანაბარი რისკის მატარებელი, ფინანსური რისკის მატარებელი მქონე სუბიექტები. ბანკი თავს იცავს იმ გარემოებიდან გამომდინარე, რომ თუ როდესმე მაგალითად ცუდად გაიყიდა ეს ქონება, ან კიდე ვერ გაიყიდა, ან კიდე დაეცა მაგალითად უძრავი ქონების ფასი, ამ შემთხვევაში მას უფლება რჩება წარმოვიდგინოთ ერთი წავით, რომ ამ ფიზიკური პირის მიმართ განახორციელოს მთელი რიგი ასე ვთქვათ ფინანსური იერიში, ასევე მის დანარჩენი ქონებებთან დაკავშირებით, და მათ შორის ამ ადამიანის გარდაცვალების შემთხვევაში ეს უფლება მონაცვლეობა ჩვეულებრივ გადადის მემკვიდრეებზე. და თუ ამ ანუ იპოთეკა როგორც ასეთი საქართველოში ამ წუთას ამ კუთხით აღებული რო შევხედოთ, არის დარღვეული მისი დანიშნულება, იმიტომ რომ სწორედ უზრუნველყოფის ღონისძიება უნდა იყოს საკმარისი იმისთვის, რომ ამოცემულ შემთხვევაში ამ ქონებამ სრულად უზრუნველყოს საბანკო ბანკის ის ინტერესი, რომელიც მას გააჩნია ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. თუმცა როგორც აღნიშნე, დღევანდელი მოქმედი კანონმდებლობა ამის საშუალებას იძლევა და თვლი, რომ პირველ რიგში ამ პრობლემის დაძლევა შესაძლებელია, და როგორც ბანკს უნდა ჰქონდეს გარკვეული მელოდინი, რომ მან შეიძლება ვერ დაკმაყოფილოს სრულად მომავალში თავისი ფინანსური ინტერესი და შესაბამისად უნდა მოარგოს ხო ამ სიტუაციას თავისი სესხი, ასევე ფიზიკურ პირზეც შეიძლება შემდგომში ვიბრძოლოთ, თუ კონკრეტულად რა ასე ვთქვათ მელოდინი უნდა გააჩნდეს ამა თუ იმ ადამიანს ამ ხელშეკრულებაში შესვლის პერიოდში. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც დღეს ალბათ პროტესტის მიზეზიც გახდა და ზოგადად ადამიანებს და საქართველოში მცხოვრებ საზოგადოებას ვერ წარმოუდგენია, ეს გახლავთ ის სიტუაცია, როდესაც ანუ ხდება იპოთეკით დატვირთული, ესე თქვა დავარქვათ პირველ რიგში უძრავი ქონების რეალიზაცია. მოდი შევხედოთ სინამდვილეში, რომელი უძრავი ქონების რეალიზაცია ხორციელდება. უძრავი ქონების, რომელშიც ჩვეულებრივად ცხოვრობენ ადამიანები, ზრდიან ბავშვებს, ცირეწლოვანებს, ცხოვრობენ მოხუცები და ასე შემდეგ. ну ჩვეულებრივად ეს არის სახლები, სადაც ადამიანები ოჯახი, ანუ მივდივართ ისეთ რაზეც სახელმწიფო დგას ოჯახი. აბსოლუტურ თეორიამდე, რომ ფაქტობრივად უძრავი ქონების რეალიზაცია ხდება ოჯახთან ერთად. დიახ. როგორ შეიძლება, რომ უძრავი ქონების ასე ვთქვათ დაზღვეული იყოს, არა უძრავი ქონებას თუ ცალკე ავიღოთ, ეს რა თქმა უნდა ქონება, რომელიც უნდა იყოს ჩაშვებული საბანკო ბრომაში. დიახ. საბანკო ბრომაში ქონების ჩაშვებას აქვს უდიდესი მნიშვნელობა ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური მდგრადობისთვის. მოდით შეხედავთ, ალბათ თქვენ გეცოდინებათ უფრო მეტად, თუ რამდენი ადამიანია სტატისტიკურად დღეს მდგომარეობით ვინაიდან ამ სფეროს ამ შემთხვევაში ამ გადაცემაზე მუშაობდით და წარმოდგენები გაქვთ ალბათ 10000 ადამიანი და 6000-ით ქონება. მე მინდა გითხრათ, რომ 10000-ით ადამიანის ასე ვთქვათ ამ მდგომარეობაში არსებობასთან ერთად 10000-ით ქონება ამოღებულია სამოქალაქო ბრუნდიდან. ის ქონება, რომელიც დღეს მდგომარეობით არსებობს კონკრეტულ ვითარებაში პრობლემის ქვეშ, ვერ ხდება მისი ვერც რეალიზაცია, ვერც დატვირთვა, ვერც საბანკო მიზნების გამოყენება. აქედან გამომდინარე გვაქვს დარი კაპიტალი, რომელიც შესაბამისად რა თქმა უნდა ზეგავლენას ახდენს ქვეყნის საერთო ეკონომიკურ პროცესებზე. კი ბატონო. აი მეორე კუთხით, რომელზეც მე ვსაუბრობდი, რომ აქ ოჯახი ცხოვრობს და ამ შემთხვევაში როგორ უნდა იყოს, აქაც გვაქვს ალბათ გარკვეული ხარვეზები, რომელიც ადვილად დასანახია. საახსოვრო ბიურო ახორციელებს რა თქმა უნდა სასამართლო გადაწყვეტილების საფუძველზე ან კერძო აუქციონ საფუძველზე უძრავი ქონების რეალიზაციას, და ამ შემთხვევაში რეალიზაციის დროს ფაქტობრივად ამ ოჯახში, როგორც სახლში, როგორც უკვე აღნიშნეთ, ოჯახი ცხოვრობს. როგორ შეიძლება გაიყიდოს ქონება, როდესაც ის შეუძლებელია მოხმარებისთვის? ანუ
ვის წარმოუდგენია, როგორ შეიძლება მოხდეს, ასე თქვა, თავისუფალი მომხმარებელი არსებობდეს ბაზარზე, რომელიც იცის, რომ დღეს მე წავალ და ვიყიდი აუქციონზე იმ უძრავ ქონებას, სადაც 5-7 დარს, ხშირ შემთხვევაში შესაძლებელია იყოს ეგეთ შემთხვევა, რომ 5-7-იანი ოჯახი ცხოვრობდეს და ამ საცხოვრებელი ბიზნეს შეძენის მიზანი რა უნდა იყოს, ან აუქციონზე გატანის, ასე თქვა, რა კრიტერიუმი უნდა არსებობდეს, ხო, ამ შემთხვევაში რომ დაწოლეს მიდა მაკაპიტალის და ხო, ამან, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით მოხდეს. ანუ იდეაში წარმოვიდგინოთ, თვითონ თლიანობაში თუ ავიღებთ, აქ არ უნდა მივიდეთ იმამდე, რომ უძრავი ქონებით არ უნდა ხდებოდეს საკრედიტო ხაზების, ასე ვთქვათ, დაფარვა, ან კიდე არ უნდა ხდებოდეს, ასე ვთქვათ, უძრავი ქონების რეალიზაცია, ან საახსოვრო ბიურო ამას არ უნდა ახორციელებდეს. რაც გვაქვს დღეს მოქმედი კანონმდებლობა, თვითონ ეს დაწესებულება, რომელიც მე ჩამოვთვალე და მათ შორის სასამართლოსა საახსოვრო ბიუროს, ალბათ და დარწმუნებული ვარ, რომ ამ ნაწილში კანონის თანახმად მოქმედებს, მაგრამ თვითონ მიდგომა იმასთან დაკავშირებით, რომ იყიდება ისეთი ოჯახიანი სახლები, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, სრული აბსურდია და არ ვითარებით, შეუძლებელია, რომ ამ ადამიანების პრობლემა არ და ადრე თუ გვიან არ გავხდარიყო, დამდგარიყო ქვეყნის წინაშე და ერთსაც დავამატებ, ამის შედეგი გახლავთ სწორედ ის, რომ როდესაც ხდება და თუ ჩვენ ამგვარი კანონმდებლობისთვის ვიყავით მზად და თუ ჩვენ ამგვარი მიდგომებისთვის ვიყავით მზად, რა თქმა უნდა, ეს წინასწარ უნდა გვცნობოდა და გათვითცნობიერებული ყოფილიყო. და ამის შედეგი უნდა ყოფილიყო ის, რომ სახელმწიფო მზად უნდა იყოს იმისთვის, რომ იმ შემთხვევაში, თუ კი ეს 100,000-ობით ადამიანი დაუშვათ კეთილსინდისიერად დასტოვებს დღეს საცხოვრებელ სახლებს, გავიაზროთ ეს საკითხი, აი დღეს, აი ამ დღეს, კონკრეტულ დღესაც უყოლა მათგანმა კეთილსინდისიერად შეასრულონ მათზე დაკისრებული ვალდებულება, დატოვონ ეს უძრავი ქონება, გამოვიდნენ ქუჩაში თავის ბავშვებთან, მოხუცებთან და ასე შემდეგ, რით უზრუნველყოფს სახელმწიფო ამ შემთხვევაში ამ მოქალაქეებს და რით მოახდენს მათ სახელმწიფო. ჩვენ სტუდიაში გვყავს ორგანიზატორები სამოქალაქო მოძრაობის, აი ამ სამოქალაქო მოძრაობის ქალბატონი მარი და ჯერჟანას მივცეთ მაშინ. კებატონა, ესე გარდა ჩამოაყალიბა გიორგი, ხო, ეს ყველაფერი ზუსტად ის პრობლემა კანონით და იმით ზუსტად რაზე გვაქვს პრობლემა, რომ კანონი არ არის, ხო, ესე სწორედ, ან არასწორედ ხმარდება. არსებული კანონიც კი, რომელიც ჩვენ ხო კონსტიტუციაც გაგვაჩნია, ხო, ჩვენ მარტო ესე იგი სასამართლო და აღსრულება ხელმძღვანელობს, ნუ სასამართლო ეხა განკარგულებას იძლევა და აღსრულება ამას ასრულებს. ხელმძღვანელობს სამოქალაქო კოდექსიდან გამოდის აქ, მაგრამ კონსტიტუციასთან არ უნდა მიდიოდეს შესაბამისობაში ზუსტად. ერთი მეორესთან, ხო, ეწინააღმდეგება ეგრევე მომენტალურად, სადაც კონსტიტუციაში აღწერილია ზუსტად ის უფლებები, რომელზეც თქვენ ახლა ისაუბრეთ. ამდენი ადამიანი, 100,000-ობით ადამიანი, რომელიც გარეთ აღმოჩნდება, სახელმწიფო ვალდებულია თუ არა მათზე პასუხი ამგოს? რა თქმა უნდა, ამას გიპასუხებთ. ამ შემთხვევაში თქვენი კითხვა უფრო სწორად, რა თქმა უნდა, როგორც მოქალაქის, ალბათ სწორად არის ჩამოყალიბებული, თუმცა სამართლებრივად თუ ავიღოთ, რა თქმა უნდა, იქნებ მიდგომებია სამართლებრივი არასწორი. სამოქალაქო კოდექსი, რომელიც დღეს მდგომარეობს საქართველოში, ფუნქციონირებს ყოველ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, კანონი დახვეწადია და უნდა შეესაბამებოდეს იმ საზოგადოებას, რომელიც განვითარებულ საზოგადოებას, რომელიც ყოველდღიურად და ყოველთვიურად და ყოველწლიურად უნდა ვითარდებოდეს და შესაბამისად ამას უნდა ერგებოდეს. ჩვენ ამწუთისთვის არ გვაქვს ესე ცალმხრივად იმის თქმის საფუძველი, რომ სამოქალაქო კოდექსი მაგალითად თუ კონკრეტულად ამ ნორმატიული აქტების კრებულზე ავიღებთ, საქართველოში გვაქვს ცუდი, ან კიდე ამ შემთხვევაში ისეთია, რომელიც, ასე ვთქვათ, მოქალაქეებს უქმნის ზოგადად მძიმე მარწუხებს. ალბათ მე ვფიქრობ, რომ ამ ნაწილზე არ არის უფრო გასამახვილებელი ყურადღება, რომ ამ შემთხვევაში სამოქალაქო კოდექსია ცუდი. აქ უფრო საუბარია იმ მიმართულებით, რომ თვითონ ამ ადამიანების, ასე ვთქვათ, რა გარემოება გამოიწვია, ეს მაგიტოთ გლობალური საკითხია, მეტყვი, თუ ავიღებთ მაგო პირობითად, რომ შენი უძრავი ქონება კონკრეტული პირის უნდა გამოყენებული იქნეს სამეწარმეო მიზნებისთვის და შენ აქედან ელოდები მოგების მიღება, შესაძლებელია ისიც კი არა, სავალდებულოც არის ამ ადამიანმა იფიქროს, რომ ამ შემთხვევაში შეიძლება ეს ადრე თუ გვიან ეს მოვლენაც დადგეს, რომ მისმა ჩანაფიქრებმა არ გაამართლოს და შეიძლება თუნდაც გამოსახლებით წინაშე დადგეს. მაგრამ იმ შემთხვევაში თუ კი იწყებს, ანუ სახელმწიფო
ასე ვთქვათ, იმ რეგულაციას, ოდესაც ფიზიკური პირის, ანუ სუსტი მხარეს მიმართ უნდა იქნეს გამოყენებული მსგავსი რაღაც მექანიზმი. აი აქ იწყება იმაზე საუბარი, რითი უნდა იყოს პირველ რიგში აღნიშნული დაცული. ამ ფიზიკური პირების აქ ის ოჯახის წევრები, ბავშვები, არასრულწლოვნები, პენსიონერები, ხო შეიძლება ამ ოჯახის წევრები იყოს. ამ მასზე ხო აგებს სახელმწიფო პასუხს, სად მიყავს ეს ხალხი? აი ფიზიკურ პირებზე როგორც კი შევეხებით, ამ ადამიანებს ბანკთან ურთიერთობა და ზოგადად საფინანსო სისტემასთან ურთიერთობა გადააწყვეტინა ბევრმა გარეშე, ასე ვთქვათ, გარემოება, რომელიც გარეშე კი არა, სინამდვილეში ჩვენთვის არის შინაგანად მნიშვნელოვანი. მათ შორის სამედიცინო პრობლემებია, რა ვიცი, სწავლა განათლების თუ რაღაც ისეთი საკითხება, რომელიც ჩვენი ყოველდღიურობის შემადგენელი ნაწილია. აი ამასთან არის მიბმული ძალიან მჭიდრო და ახლა ნახეთ რა რისკები. სოციალურ-ეკონომიკური სისტემა სახელმწიფოს მიერ მინიმალურად უნდა უზრუნველყოფდეს, ასეც ქალბატონი მარი ბრძანებდა და კონსტიტუციურ უფლებასთან არის ეს ზუსტად დაკავშირებული. სიცოცხლის უფლება. სწორედ სახელმწიფო ვალდებულია უზრუნველყოს თითოეულ ადამიანის სოციალ-ეკონომიკური მდგომარეობა და მინიმალური ებრძვის მის მოსახლეობას. მინიმალურ დონეზე. როგორც ფარე გამოდის. მინიმალურ დონეზე ჩვენ ვღებულობთ ესეთ რა ესეთ სინამდვილეს, რომ როდესაც ჩვენ თვითონ ეს მოქალაქე არ არის დაცული ესე ვთქვათ ამ მინიმალური სტანდარტით, ამ შემთხვევაში საპირწონედ გამოყენებული არის ძლავრი მექანიზმი, როდესაც ამ სოციალურ-ეკონომიკურად დაუცველ ადამიანის წინააღმდეგ ხორციელდება მათ შორის ფინანსური სისტემების შეტევა, ასე შეიძლება დავარქვათ, ვინაიდან არავინ არ ცდილო, არავინ არ აპატიებს, ასე ვთქვათ, ბანკი არ ნახავს დღეს დომინანტია ბანკი. რატომ? იმიტომ რომ იქნებ კონკურენტუნარიანი არეალი არ არსებობს. რო არსებობს ეხლა სახელმწიფო ბანკი მაგალითად, ან რაღაცა ფონდი, ხო, რაღაცა ალტერნატიული ბანკი და საფინანსო ორგანიზაცია. მაგრამ რას გიკეთებს? არა, საქართველოს ბანკი კომერციული ბანკია, შენახა გეშლება ეროვნულ ბანკში. ეროვნულ ბანკს ეს ფრისებები არა აქვს, ეს ვალდებულებები არა აქვს, ის მარეგულირებელი ორგანო არის. მე ხვდი? ანუ მე ვიძახი ის ეს ბანკ, სახელმწიფო ბანკს, რომელიც გასცემს კიდევაც კრედიტებს, გასცემს კიდევაც იმ არ ვიცი მე იპოთეკური ის ექნება ურთიერთობა თუ რა ეკრება, მაგრამ ექნება კონკურენტუნარიანი. მიხვდი, სადაც ამას როცა გააჩნია ხო ბანკი რესპუბლიკა რო შემოვიდა ჩვენს ქვეყანაში, ხო ჩვენ ხო ვიძახით რო საზღვარგარეთიდან ფინანსდება ეს საბანკო სექტორი, თვითონ ბანკ რესპუბლიკას საფრანგეთში წლიური პროცენტი ყველაზე მაღალი 1.9-ს აქვს და აქვს 3.9-იანი კიდე, ანუ 4 ავიღოთ საშუალოდ. ჩვენთან შემოვიდა 24%-ით. გასაგებია, აქ კიდევ ერთი პრობლემა შეფათშორებს. ვინმე არეგულირებს ეროვნული ბანკი? შეიძლება ასე ვთქვათ, ერთგვარი თარევა განხორციელდეს. ხშირ შემთხვევაში ბანკი უარსებობდა ფიზიკურ პირებს, ან ასე წერა როგორც თქვით და მე მგონი ამას ალტერნატივა არ აქვს. ამ სოციალურ და ეკონომიკურად დაუცველ პირებს, რომ მაგალითად ეს თანახმარო გადაიხადოს ყოველთვიურად 500 ლარი. მე არ ვთქვი ახლა თან პატარა ციფრი ამ ადამიანების ყოველთვიური შემოსავლების ფონზე. რაზეც ბანკი უარსაცხადებს შეულებრივად და მიუხედავად ამისა ითხოვს, რომ ამის მიზანი არის მომენტალურად ყისიერად დაკმაყოფილდეს მისი მოთხოვნა, ვინაიდან აღნიშნულმა პირმა თავის დროზე ვერ შეასრულა ეს უმცირესი ვალდებულება. ნუ მესმის კანონი უნდა კანონობდეს, მაგრამ კანონსაც გააჩნია, რომელია. თუ ის ხალხის და მოსახლეობის წინააღმდეგ მიდის, ეს კანონი წასაშლელია. ხო, ზუსტად აქ კონსტიტუციაზეა ლაპარაკი. კანონით მოქმედებ, მართალი ხარ, ბატონო გიორგი. გეტყვის ხო? სახელმწიფო გეტყვის, მე ვუჭერ ბანკს ხარს, იმიტომ რომ ის კანონით მოქმედებს და ამ დროს სახელმწიფო მთავრები ვინც არის მართველი ძალა, იმდეს ვერ ფიქრობს, რომ ეს მოსახლეობა მის წინააღმდეგაც მისი არის, მისი ოჯახის წევრია, სახელმწიფო წევრი. ფაქტობრივად ჩვენ თუ ავიღებთ აი რატო გვაქვს ეს აქცია, რატო დავიწყეთ? ესე იგი ამ მიმართულებით ათვლის წერტილი კონსტიტუცია რო იყოს, ბატონო გიორგი. აი კონსტიტუცია მცნება იყოს. მე ხომ და მორგებული იყოს. საბანკო პროცენტი ასევე მტკივნეულია რაც. ძალიან მტკივნეულია რა. აბანკებში. იმიტომ რომ კონკურენტული არეალი არ არსებობს. მე მინდა აქ დაუბრუნდე კიდე ერთ კითხვას ბატონო გიორგი და დაგისვათ ეს.
ამ დროს ვალდებულებებზე ვილაპარაკოთ. როდესაც ჩვენი ქვეყანა ხელმომწერია იმ გაეროს კონვენციაზე, მეცინა გადაცემაში თქვი, სადაც ის კარგად არის აღწერილი, პუნქტი არ მახსოვს, შეიძლება თქვენ უფრო კარგად იცოდეთ, რომ თუ რაღაცა რიგი პრობლემების გამო ოჯახს მოუწია მაგალითად საცხოვრისის დატარგვა და მაშინ სახელმწიფო ვალდებულია მას ალტერნატიული ფართი შესთავაზოს, თან თუ ოჯახს ყავს არასრულწლოვანი ბავშვი, ვალდებულია იმ გაერემოს მოარგოს ის ალტერნატიული ფართი, რა გარემოში ბავშვი არის გაზრდილი. და ჩვენ ამას ხელი მოვაწერეთ. და შენ 100,000-ობით ადამიანს, როგორც ჩვენ ახსენეთ, ზუსტად ოჯახის წევრებთან ერთად, უშვებ გარე. სად მიდის ეს 100,000-ობით ხალხი, ვინ აგებს მათზე პასუხს? როგორ შეიძლება რომ სამართლებრივად მოვითხოვოთ მაგალითად, ხო? აი ჩვენ ახლა ეს მოძრაობაზე რომ დავიწყეთ ამაზე ლაპარაკი, ჩვენ უბრალოდ კი არ პირივარზე და მიტინგებს კი არ ვაწყობთ. ჩვენ გვინდა აქ სამართლებრივი გზით მოხდნა დავაყენოთ, რომ ჯერ ეს კანონი შემოიღონ, რომელიც ამის უფლებას მოაქცევს ჩვენ, რომ ეს განიხილებოდეს და შემდგომ ეტაპებზე მე გადავიდეთ ბუნებრივი სპეციალისტებთან ერთად ეს უნდა შემუშავდეს. ანუ გაქვს თქვენ ეს პრობლემა, ხო სწორია ადვოკატებს? ადამიანების დაცვის ხაზით კი ძაღლი. ბუნებრივი თვალსაზრისით ბუნებრივია, საკმაოდ მძიმეა, ვისაც გვაქვს პრობლემა, რა თქვით, ხილველები ვართ და მანდიდან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ალბათ არავის არ უსურვებთ, რომ ამ პროცედურაში და ამ საშინელო შედეგი ხო ალბათ 100%-ც არის და დაზერვით. ჩვენთან სხვანაირად ძალიან იშვიათია, როდესაც ეს გამოსახლების პროცედურა უთკივნეულოდ მიმდინარეობდეს, იმიტომ რომ ნებისმიერი მოქალაქე ზუსტად იმ გარემოებებიდან გამომდინარე, რომ ის დაუცველია და შეუძლებლობის ზღვარზეა, წასასვლელი არსა და რა საცხოვრებელი არსა და რა თქვენაც ბრძანეთ კონკრეტული ხელმოწერასთან დაკავშირებით, როგორც სახელმწიფო, როგორც ხელშეკრული მხარეს თქვა და ეს არ მახსოვს ავტორისთვის, თუმცა ეს არ არის გადამწყვეტი, თვითონ ეგ სტრუქტურა აგებული, რომელიც თქვენ ახლა ჩამოყალიბეთ, რა თქმა უნდა, ეს ასეც უნდა იყოს და სხვანაირად შეუძლებელია. ელემენტარულად რო ავიღოთ შედარებისთვის, ქვეყნის ემიგრანტი განვითარებულ ქვეყანაში უზრუნველყოფილია ელემენტარული იმპირობებით, რომ კარვის ქვეშ ცხოვრობს და ახლა როგორ გონიათ იმ ქვეყნის მოქალაქე, რომელიმე ამ ქვეყნის მოქალაქე, საერთოდ ჩვენ მივისწრაფვით და წესით ესეთნაირად უნდა ვიყოთ უზრუნველყოფილი, აღმოჩნდება ივითარებაში, რომ იგი უსახლკარო დარჩეს შეუძლებლობის. არის მაგალითები მაგისი, სადაც სახელმწიფომ აიღო თავის თავზე მაგალითად ეს ვალები და რაღაცა ეს პრობლემა, კრიზისი გადაწყვიტა. აქვს ეს ბერკეტები და აქვს ეს საშუალება ბიუჯეტსაც. მითუმეტეს დღეს ჩვენი გამდე მივედით, რომ ჩვენი სახელმწიფო პოლიტიკური ნებასაჭირო აუცილებლად და თქვათ დავიწყოთ იმით, რომ ერთადერთი შეგვიძლია ვთქვათ, რომ რა თქმა უნდა გარკვეული საშუალებები და ბერკეტები შესაძლებელია ამ კუთხით მოძიებული იქნეს, მაგალითად ამ ადამიანებს მიეცეთ საშუალება, რომ უკან გამოისყიდონ საკუთარი ქონება. რა დროსაც თავისუფლად არის შესაძლებელი გადახედილი იქნეს ის საკრედიტო ხაზები, რომელიც მაგალითად თავის ძროზე იქნა გაცილებული. და მიზეზებით. ასევე ყურადღება უნდა მიექცეს იმას, თუ დაუშვათ, რომ ჯარიმას ასე თუ ისე ნამდვილად უნდა ითქვას ის, რომ სასამართლო თავისი სამართალ წარმოების პროცესში ფაქტობრივად მინიმუმამდე ამცირებს და ამ კუთხით გვაქვს კიდევ შემოღებული რეგულაცია, რომელიც ეროვნული ბანკის დადგენილ ზომას დღეს დგომარებით ფარნა აღემატებოდეს, თუმცა ჩვენაზეც ვისალაპარაკეთ, სარგებელი არის ნებისმიერ შემთხვევაში განუზომლად დიდი, რომელსაც საბანკო სექტორი და ფინანსური სექტორი აღნიშნულ ზემითითებას აკეთებს იმ საკითხთან დაკავშირებით, რომ ვინაიდან საქართველოში არ არსებობს ასე ვთქვათ მყარი ლარის ასე ვთქვათ გარანტია შესაბამისად მუდმივად არსებობს, ურტყავს შესაბამისად აქედან გამდინარე საბანკო სექტორი თავსიც სწორედ იქიდან, რომ მისი ეს გაზრდილი პროცენტები სწორედ ამის მიზეზი. ბუნებრივია ეს ერთმანეთთან არის და გადაჯაჭვული ამას სწორედ ის არის ბატონო გიორგი, ესე იგი ბანკი გამოდის ქვეყანაში დომინანტი, რომ მათ შორის
ამ კანონებზეც კი ზე მოქმედებს გამოდის. აი ნახეთ ხა როგორი კითხვა დამებადა ამ ლაპარაკიდან. ეს კანონი რომელიც სასამართლო ვისაც ჩვენ ვხდით ხელფასებს, ხო? ეს აღსრულება სასამართლოს უწყებები, სახელმწიფოებრივი უწყებები, მით უმეტეს მოსამართლე კიდევაც უნდა გამოირჩეოდეს სხვა თვისებებით, მორალური და ეთიკური თვისებებით და უნარი უნდა გააჩნდეს იმისი, რომ სწორედ განსაზღვროს და ეს კანონი კიდევაც მოარგოს საკუთარ მოქალაქეს. მაგრამ ნახეთ რა ხდება კიდე სასამართლო როდესაც ღებულობს სარჩელს მაგალითად, ხო? ან საპასუხოს. იმ ხელა დაკისრებებია, აი როდესაც შენ მითითებული გაქვს სარჩელში თანხა, ან იმას აქვს შემოტანილი მაგალითად ბანკს სარჩელი, ხო? ყოველთვის აკისრებს მეორე მხარეს, აი იმ ფიზიკურ პირს, რომელიც ისედაც დაზარალებულია, ისედაც ვერ იხდის, ვერც იმ ჯარიმას, ვერც იმ იპოტეკით კრედიტს ვერ იხდის, ანუ მოვალე არის და აქეთ კიდე აკისრებს. ვაჟის გადახდას, რომელიც ძალიან დიდი თანხებია. მაგნაცელში პრობლემა თუ ასე რეალური პრობლემა რომელიც ამას ხო უკვე სახელმწიფო გვიწესეთ. რეალური პრობლემა რომელიც ასე ვთქვათ უფრო ხშირად დგას მე აღნიშნა როცა ფიზიკური პირის თავაზობს ბანკს სესხს და როცა ბანკი ამ მაგალითად უარსებ ანუ საუბარია თუ რეალურად წარმოვიდგენთ თუ ყველაფერს თავიდან დავიწყებთ როდესაც ხარ დავალიანებაში და ვერ ახორციელებ თანხის დაფარვას რა ასე ვთქვათ გამოსავალი ანუ რანაბიჯები თუნდა წავიდეთ ხო ესე იგი აქაც ზუსტად ის მდგომარეობა რომელშიც ჩვენი სახელმწიფო უკანასკნელი 28 წლის განმავლობაში იმყოფება იმაზე უარეს მდგომარეობაში ვართ ვართ რომელიც იყო მაგალითად ყოფილი საბჭოთა კავშირში იქიდან გამომდინარე რომ როგორ მაშინაც იქნებოდა ალბათ დავალიანების მქონე პირები მაგრამ იმათ ჩამოეჭრებოდათ ხო ხელფასიდან აღნიშნული თანხა მიეკცეოდა აღსასრულებლად რამდენადაც არსებობს პრაქტიკა იძულებითი სამუშაოებიც კი არსებობს თუმცა საქართველოსი ამ კუთხითაც პრობლემა არათუ ნება ყოფილი სამუშაო იძულებით სამუშაოზე ბუნებრივია ვერ იმუშავებდა აქედან გამომდინარე ვერც თანხას ვერ დაფარავ შესაბამისად ნახეთ დგებით ესეთი კითხვის წინაშე ქვეყანას რომელსაც არ აქვს საშუალება რომ დავალიანების მქონე პირი ან იძულებით გაუშვას სამუშაოდ რომ აქედან ამ პირმა მოახდინოს დავალიანების დაფარვა ქვეყანას რომელიც ვერ უზრუნველყოფს საკუთარი მოსახლეობის დიდ ნაწილს გარანტირებული თავისი სწავლის გამოცდილების კვალიფიკაციის შესაბამისად სამსახურით პირიქით ჩვენ არ უნდა დავაუწყდესო ამ 28 წელს განმავლობაში დავკარგეთ მეფოლადეები, მეაბრეშუმეები და უამრავი ადამიანები და მივიღეთ ტაქსის მძღოლები და ასე ვთქვათ თვითდასაქმებული ადამიანები, რომლებიც ასე ვთქვათ სამსახურებრივი კვალიფიკაციის შექმნაში სახელმწიფოს ერთი თეთრიც კი არ გაუღია, არანაირი მონაწილეობა არ მიუღია და უამრავი სპეციალობა და მათ შორის დღესაც ის კერძო სექტორში დასაქმებული ადამიანების უმრავლესობა სწორედ თვითნასწავლი ან კიდე თავად მივიდა გარკვეულ რისკამდე რომ ამა თუ იმ პროფესიით ამდონემდე მისულიყო. აი ამ პირობებში, როდესაც ჩვენ ვართ დისტანცირებული, ჩვენ ასე ვთქვათ, ამ ყურადღება უნდა გავახვილოთ იმაზე, რომ რა არის სახელმწიფოს დანიშნულება და ისე არ გამოიგოს თუნდაც კვალიფიციურმა მსმენელმა, რომ ჩვენ ამ შემთხვევაში სახელმწიფოს წინააღმდეგ ასე ვთქვათ ისეთ დავალებებს და ისეთ ვალდებულებას ვაკისრებთ, რომელიც მას არ შეუძლია გააკეთოს, ამაზე არ ლაპარაკი. მე ისევ გამომვალ ქალბატონი მარის ნათქვამიდან ის რაც კონსტიტუციური შეთანხმებით, ანუ ეს არის შეთანხმება ჩვენ საზოგადოებას შორის. ამ შემთხვევაში სახელმწიფო არ არსებობს, ჯერ ვართ ყველანი ფიზიკური პირები. დავთავრებული ფიზიკური პირები, სულ ყველანი, მათ შორის პრემიერ-მინისტრი, პარლამენტის წევრები, სულყველანი ჩვენ ვართ ფიზიკური პირები და ფიზიკურ პირების შეთანხმება არის ის, რომ თუ რომელიმე ჩვენთაგანი მოექცევა იმ პოზიციაზე, რომელსაც პარლამენტარი ქვია თუ აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენელი ქვია თუ სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენელი ქვია, ის ვალდებულია იზრუნოს იმ საკითხზე ერთობლივად, რა თქმა უნდა, და მიიღონ ის კანონში ისეთი კონსტიტუციის შესაბამისი გადაწყვეტილებები, რომელიც აი ამ საკითხებს გადაწყვეტავს და ეხლა ეს ატო ახსენე. უბრალოდ ჩვენ ვახსენეთ ორი ფაქტორი, როდესაც სახელმწიფო ვერ უზრუნველყოფს დასაქმებას თავისუფალ სექტორში,
ანუ არჩევანის საშუალება არ აქვს მოქალაქეს და ბუნებრივია იძულებით მას ვერ დაასაქმებს, რომ მათ ამა თუ იმ სახით შეძლონ ამ კრედიტის დაფარვა. ამ შემთხვევაში, როდესაც მოქალაქე საბანკო ინსტიტუტს სთავაზობს, რომ ის მას შეუძლია, რომ გარკვეული თანხა გადაიხადოს, მაგრამ არა იმ მოცემულობით, მაგალითად, როდესაც მაგალითად ბანკი მზადავს, რომ მისგან მიიღოს ყოველთვიურად პირველადი გადახდით $20,000 და შემდგომ $5,000 ყოველთვიურად, არამედ მიიღოს ეს თანხა მაგალითად იგივე იმ შესაძლებლობის ფარგლებში, რომელიც ამ ადამიანს გააჩნია, ამ პირობებში სასამართლო ვერ ერევა. მე მაგის თქვა მინდა. ანუ, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს ის საკანონმდებლო ბაზა, რომ სასამართლომ მოახდინოს აღნიშნული თანხის განწყობა, გამიგეთ იმ არსებული ეკონომიკური პირობების გათვალისწინებით, რომელიც ამ შემთხვევაში არის. თუ არის ეს კრიზისი? ეს სასამართლო თუ ვერ ერევა? არა, ვერ ჩაერევა ამ ურთიერთობაში. საკანონმდებლო არის თუ არა? ეს ზოგადად საკანონმდებლო კრიზისს ვერ დავარქმევდით, იმიტომ რომ როგორც უკვე აღნიშნე, ზოგადად ეს შეიძლება ესეც უნდა იყოს, მაგრამ ჩვენ თუ სხვა საშუალება არ აქვს და ფაქტობრივად თუ ართ უგუღმა წარმოვიდგინოთ ერთსავით უარეს მდგომარეობაში, როგორც წერა ახსენეთ, 100,000-ობით ბინა არის როგორც ბრუნვის ობიექტი ამოღებული, 100,000-ობით ოჯახი თუ არის ასე ვთქვათ განწირული ქუჩაში, ასე ვთქვათ ყოფნისაგან, ამ და ეს არის ფიზიკურ პირებზე კონკრეტულად ის ის ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ქვეყანას უნდა ჰქონდეს იმის საშუალება სწორედ იმ გარანტირებული უფლებების ხარჯზე, რომ ამ ადამიანების მოთხოვნის იმის მინიმალური სტანდარტი თუნდაც ასე ვთქვათ იქნეს გათვალისწინებული, თუნდაც იმათი ვინც შეძლოს აღნიშნული ვალის გასტუმრება, მათ შორის სარგებლის კორექტირებით, ან კიდევ აი როგორც მე ვახსენე, იყოს საშუალება იმისი საკანონმდებლო დონეზე შესაძლებელი ამ რეგულაციის დახვეწა, რომ კონკრეტული ადამიანმა მოითხოვოს აღნიშნული ვალის ეტაპობრივად გადახდა, გამიგით რაზეა საუბარი აქ. უბრალოდ დღეს პრიორიტეტები უნდა დაახლოს სახელმწიფომდე ის ასე ვთქვათ თანხმობაზე დამოკიდებული, თუ ბანკი უარსებობდა მოქალაქეს, რომ მან აღნიშნული დავალიანება ეტაპობრივად დაფაროს, ახსნა აქვე ბატონო დიაკო, ხომ მოუწოდოთ მოსახლეობას და მოქალაქეებს, უთხრათ, მე ვფიქრობ, მე დაგეკითხებით ჯერ და მე ვიტყვი ამას. კომერციული ბანკი ორგანიზაციაა, ხო? ეს არის ორი სუბიექტი, შედის ურთიერთობაში. ანუ მოქალაქე ფიზიკური პირი, რომელიც შედის და უნდა ან კრედიტის აღება, ან ჰიპოთეკაში ჩადება და ეს მეორე მხარეა ბანკი, რომელიც თავაზობს მას ხელშეკრულებას, რომელიც უმეტეს შემთხვევაში არის იმდენი 100 ფურცელი წვილად დაბეჭდილი და ბევრი ამაში ვერ ერკვევა, არც კი ხოლობ და ისე აწეს ხელს და მე აღმოჩნდება ხოლმე ამვალდებულებებში, რომელიც ასე მოხეულია თავს. ანუ ვუთხრათ, აქ შეიძლება მოქალაქეებს, რომ ყველა ხელშეკრულება შეიძლება გახდეს ინდივიდუალური. ანუ მოქალაქეებს ეს ცნობიერება აუმაღლოთ, რომ მათ შეუძლიათ როგორც ფიზიკური ინდივიდი ცალკე დაუყენონ კიდე რაღაცა საკითხები, რომელიც შეიტანონ იმ ხელშეკრულებაში, ან ცვლილება, ან მოითხოვონ, რომ ხელშეკრულება იყოს მარტივი, მათთვის ადვილად წასაკითხი და ინდივიდუალურად მათ მოთხოვნებზე მორგებული. ხომ შეიძლება რომ ეს დაინერგოს და არ იყოს სტანდარტი, რომელსაც გვთავაზობს და ვითომ ვერ გადაუხვევ იქიდან? ეს საკმაოდ ისეთი რთული საკითხია. თუმცა ეს ჩვენ უფლებებში ხომ შედის მოქალაქეო? აქ თქვენ როგორც ახსენით, რა თქმა უნდა ეს საბანკო ხელშეკრულება ცალკე პრობლემაა. ამაზე პრინციპში ჩვენ საუბრობთ მთელი ეს გადაცემა. მე მინდა ხაზგავს ამ გარემოებას, რომ მართლაც ეს რეალურად ესე არ არ კითხულობს, ასე ვთქვათ, და რამე ფსიქოლოგიური მომენტიც არ არის. 25 გვერდიან ხელშეკრულებას თავისი ნაწერის, ანუ შრიფტის ტერმინოლოგიები და ასე შემდეგ. თუმცა აღნიშნული, მაგრამ მე შემეძლო მეთქვა, რომ ამ მიმართულებით თუ განავითარებთ ჩვენს ძალებას, რა თქმა უნდა, მოხალებელთა უფლებების დაცვის შესახებ კანონმდებლობის სრულად ამოქმედების შემთხვევაში აღნიშნული პრობლემა გადაწყვეტილი იქნება, მაგრამ გადაწყვეტილი იქნება სასამართლო ეტაპზე და თქვენ რაც გნებავთ, ეს არის მანამდე, იმიტომ რომ აუცილებელი ხო არ არის გავწეროთ ყველა საკრედიტო ხელშეკრულება თავიდანვე თავისთვის და თავიდანვე მიმართულება იყოს ეს მოსამართლე. უბრალოდ ამ მიმართულებით, რაც საბანკო ხელშეკრულებაში ხება, აქ არის ძირითადი ასპექტები, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ,
პრობლემატიკა, ანუ რაში, იმაში რომ ესე იგი ეს სუსტი მხარე ნებისმიერ შემთხვევაში ეთანხმება ამ საბანკო კრედიტის პირობებს, იმიტომ რომ ჩვენ უნდა წარმოვიდგინოთ ეს ადამიანი იმ მომენტში, როდესაც ის არის სესხის მიღების შემთხვევაში, იგი გარკვეულ რისკს გადის. ამ შემთხვევაში ჩვენ რაც არ უნდა მოვინდომოთ დამარწმუნდეთ, იდეალურად ვერ დავიცავთ ამ ადამიანის უფლებებს. რისკები აქვს ფიზიკურ პირსაც, ხო სწორია? ის სამსახურის დაკარგვა, იქ რაღაც ფასმაჟორები, რომელსაც ბევრს არ ითვალისწინებს ბანკი და თავის ინტერესებს არგებს იმ ფასმაჟორებს. ჩვენ გადაცემის ცოტა დრო დაგვჭირდა და ამიტომ გავანაწილოთ ახლა აქციის მონაწილეები, ბრძანდებით ორგანიზატორები ამ მოძრაობის დამფუძნებლები და აი კიდევ ერთხელ რა კითხვები გაქვთ, როგორ უნდა გაგრძელდეს ეს აქცია და აი რა ხდება დღეს აქციაზე? Ну მე მინდა ისევ და ისევ მოწოდება გავაკეთო, რომ ის ძალკეული ძალები იქნება თუ მიმართულებები თუ პოლიტიკური პარტიები იქნება, არ აქვს მაგას მნიშვნელობა, ფიზიკური პირები, ბიზნესმენები იქნება. მე ვფიქრობ, რომ დღეს სახელმწიფოში აუცილებელია ერთობა, ერთი პრობლემა მის გარშემო, აგერ იურისტებმა იციან ჩვენივრად მუშაობენ, აქ მინდა დავეკითხო. ბატონო გიორგი, თქვენ სოლიდარული ბრძანდებით ამ საკითხში, რომ ეს საკითხი უნდა წამოვაყენოთ წინ და დაიწყოს პარლამენტმა ამაზე მუშაობა, გააღოს კარები და საზოგადოებას დაეკითხოს რა პრობლემაა. ჩვენ ასეთი საკითხი დავაყენოთ, რომ მორატორიუმი გამოცხადდეს აუცილებლად იმისათვის, რომ ზუსტად დააყენდეს ეს საკითხები, საიდან შეიძლება დაიწყოს და ამუშავების პროცესისათვის ხალხს ამოსუნთქვის საშუალება მიეცეს. თუ ხართ თქვენ სოლიდარული ამ საკითხში, ეს უკვე ჩემი პირადი შეხედულებას მეკითხებით. მე ამ მუშაობის პროცესში თუ ჩაერთვებით ახლა და თუ შეიძლება ამ ხაზით ერთობა დავაფიქსიროთ იურისტებმა, მაგალითად სხვადასხვა ორგანიზაციებმა, არასამთავრობოებმა და მოვითხოვოთ ეს, რომ ამაში მუშაობა და თქვენ დიდი გამოცდილება გაქვთ ამ საქმეში. იცით რა არის, რა თქმა უნდა, იურისტების გარეშე თქვენ რა თქმა უნდა ამ კონკრეტულ ასე თქვა გზების დასახვას აქ არ აქვს მნიშვნელობა ერთი და ორი ადამიანზე, ეს ალბათ არის კომპლექსური. ზუსტად საზოგადოება, სახელმწიფოებრივი საზოგადოება უნდა გავხდეთ. სოლიდარული კუთხით, რომ ჩემი ქვეყნის მოქალაქეთა გარკვეული ოდენობა ამ ადამიანების პრობლემების სოციალური მაგაჭირება მიიყვანა გარკვეულ საკითხთან დაკავშირებით და რომლის ერთ-ერთი ასე ვთქვათ ხელშემწყობი თუ ხელშემშლელი არა აქ არსებითი მნიშვნელობა, მათ შორის არის ჩვენი სოციალ-ეკონომიკური მართლობა, რომელიც ვერ უზრუნველყოფს ამ მოქალაქეებს მინიმალური უფლებებით. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ბრძოლას აზრი აქვს, იმიტომ რომ მერწმუნეთ თითოეული მათგანის დახარჯული სიტყვა შეიძლება ჩვენ ესეც საჭიროა სათქმელად, რომ ამ მოქალაქეებში იყოს ისეთი ადამიანი, მაგალითად, რომელმაც რაღაც პირადად საკუთარი პასუხისგებლობით მივიდა ამ შედეგამდე, არც ეს არის, მაგრამ ეს ამ შემთხვევაში არ გახლავთ ის რომ მსჯელობის საგანი სწორად უნდა იყოს. ნებისმიერი ინდივიდი ჩვენი ქვეყნის და კონსტიტუციაზე რომ საუბრობდით, ჩვენ უნდა ვისწავლოთ, რომელიც სამწუხაროდ თამამად შეგვიძლია გითხრა, რომ ვთქვათ, რომ უკანასკნელი აი ამ სწორედ დამოუკიდებლობის პერიოდში შეჯერობით აქამდე არ უზრუნია არც ერთ ხელისუფალს, რომ ნებისმიერი ინდივიდი უნდა იყოს მინიმალურ დონეზე დაცული და ჩვენი კანონმდებლობა მორგებული იყოს ინდივიდზე და არა თქვენ რაც ბრძანეთ წერან მძლავრ ფინანსურ აგრეგატებზე, რომლებსაც შეუძლიათ ნებისმიერ დროს გაუსწორდნენ ამ მოქალაქეს და მათი უფლებები პირიქით უნდა ესაგად დაგებოდეს ამ თითოეული ჩვენთაგანის ფიზიკური პირის ინდივიდის. მადლობა ბატონ გიორგი, სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა, იმდენად დიდია თემა და იმდენად მასშტაბურია, რომ ბუნებრივია რომ გავაგრძელებთ ამ თემატიკის გადაცემას. პერმანენტულად გაგრძელდება ამაზე საუბარი. ჩვენი გადაცემის სტუმრები გახდათ იურისტები, ბატონი გიორგი ნასყიდაშვილი, ქალბატონი მარი ნიკოლოზაშვილი და ჟანა მაჩალაძე, მე გახლავართ ჟურნალისტი მარიეტა საყოლიძე. ეს იყო გადაცემა ჩვენ. შაბათობით გავდივართ ეთერში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.